ფსიქოლოგიური ძალადობა მუდმივი ემოციური ძნეხია, რომლის გამოც ბავშვი საკუთარ გარემოში ვერ გრძნობს თავს უსაფრთხოდ. ტერმინი ფსიქოლოგიური ძალადობა 20 საუკუნის ბოლოს გაჩნდა. ანუ სულ რაღაც 40 წელია, რაც ადამიანებმა ის ძალადობის ფორმა დაღიარეს და ახლა უფრო მეტმა იცის, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა მაგალითად როდესაც ბავშვს ხშირად და უხეშად აკრიტიკებენ. არასდროს უხსნიან კრიტიკის მიზეზს. ძალადობა, როდესაც ბავშვს არ ეხუტებიან და არ ეფერებიან. ისიც ძალადობაა, თუ კი ბავშვს არ ეკითხებიან, რას ფიქრობს და რას განიცდის. როცა ბავშვს არ უსმენენ ყურადღებით, ან არ კვებავენ და აცმევენ ასაკის შესაფერისად, არ ზრუნავენ მის ჰიგიენაზე. ფსიქოლოგიური ძალადობა დროშია გაწელი. ის მეორდება და ახშობს ბავშვის შემოქმედებით პოტენციალს და აფერხებს ისეთ უნარებს, როგორიცაა აზროვნება, მეხსიერება, აღქმა, ყურადღება, მეტყველება და მორალური განვითარება. პირველად 1920 წელს აღწერეს, როგორ რეაგირებდნენ საფრთხეზე ცხოველები და ადამიანები. ამ რეაქციების ჯაჭვის ცენტრი ჰიპოთალამუსშია. ბიოქიმიური პროცესების შედეგად ორგანიზმში 30-ზე მეტი ჰორმონი გამოიყოფა. ეს ბრძოლის, გაქცევის და გაშეშების ჰორმონებია, რომლებიც ძალების მობილიზებაში გვეხმარება მაშინ, როდესაც საფრთხე ჩდება. ჩვენს მთელი ძალით გავრბივართ, როცა ძაღლი მოგდევს, ან ვიბრძვით, თუ კი კუთხეში მოგვიმწყდებენ, ან ქვავდებით, როდესაც მოძალადეს ვემალებით. მაგრამ ეს ჰორმონები ტოქსიკურად იწყებენ მოქმედებას მაშინ, როდესაც რეგულარულად გამოიყოფა და დიდხანს რჩება ორგანიზმში. ეს კვლევრები უკვე წერენ, რომ ბავშვის ტვინი, რომელიც მუდმივად ბრძოლის, გაქცევის და გაშეშების რეჟიმით ცხოვრობს, სტრესის ჰორმონითაა გაჟღენთილი და სრულყოფილად ვერ ფუნქციონირებს. ვერ იმეცნებს, ჩამორჩება სკოლაში, უჭირს თანატოლებთან ურთიერთობა, არენდობა უფროსებს. დღეს მეცნიერული კვლევები ამტკიცებს იმასაც, რომ ბავშვობაში განცდილი ფსიქოლოგიური ტრავმა ზრდასრულობაში ფიზიკური ტკივილის, ქრონიკული დაავადებების, კონკრეტული დიაგნოზის სახით ვლინდება. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ჩემი შვილის პრობლემა მე ვიყავი. თითქოს ხო ხედავდით, რაც ემართებოდა, მაგრამ არ ვაქცევდით ყურადღებას. ძალადობა ჩვენ საზოგადოებაში ყოველდღიურობის ნაწილია. ის ისეა ნორმალიზებული მზრუნველობაში, აღზრდის სტილში ისეა შერეული, რომ მისი დანახვა შეუძლებელი ხდება. ბავშვობაში გადატანილ ძალადობაზე ხმამაღლა ლაპარაკს რომ დაიწყებ, მერე ხვდები წინ კიდევ რამდენი რამის გადახარშვა გელის. ოღონდ ჯერ ვისაც ეს გამოგვივლია, ჩვენი ამბების სხვისთვის მოყოლა და მოსმენა გვჭირდება.